როგორ გავიუმჯობესო ჯანმრთელობა ასაკის მატებასთან ერთად? ნაწილი 4. ჩვენი სხეული ყველაზე დიდი საჩუქარია და ვალდებულები ვართ, რომ მას მოუაროთ და გვიყვარდეს. თუმცა სამწუხაროდ ბევრი ადამიანი არ ზრუნავს საკუთარ ჯანმრთელობაზე და არ ცდილობს რაიმე შეცვლას. გთავაზობ მარტივ, მაგრამ ძალიან სასარგებლო სავარჯიშოს. გაიმეორე ყოველდღე მინიმუმ 10 დღის განმავლობაში და ნახე სხვაობა. დახუჭე თვალები და გაუღიმე შენს გულს. უთხარი რომ გიყვარს და მადლობა გადაუხადე. გაუღიმე შენს ფილტვებს. მასაც უთხარი რომ გიყვარს და მადლიერი ხარ. შემდეგ თირკმელებს, კბილებს და ასე გაყევი მთელ შენს სხეულზე. უკვე ტექნიკის შესრულებისას იგრძნობ დადებით ემოციებს. ახლა კი გაუღიმე დღევანდელ დღეს, სამყაროს, უფალს, ადამიანებს და წარმოიდგინე, რომ ეს ემოცია მთელი დღის მანძილზე თან გდევს. ეს პატარა რიტუალი აავსებს შენს დღეს პოზიტივით და ენერგიით. გისურვებ ჯანმრთელობას და ღიმილით სავსე ცხოვრებას. არ დაგავიწყდეს გვერდის გამოწერა.